Energetikis ministrmagi aghmosavlet dasavletis magistraluri gazsadenis mshenebloba daatvaliera. Kakhakaladzestan ertad imqopebodnen naftobisa da gazis korporatsiis generaluri direktori David Tualabeishvili da Amerikis saertishorisho ganvitarebis saagentos tsarmomadgenlebi. Am droistvis meore da mesame fazis samshaoebi mimdinareobs, romelits Abasha Senakis da Kutaisi Abashis magali tsnebis gazsadenebis mshenebobas itualisinebs. Proekti gasuli tslis ivnisshi daiqo da savaraodo 2013 tslis gazapkhulze dasruldeba. Там проект ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქტიურად ქუთაისი აბაშა სენაკის მიმართულებით ხდება ახალი 700 მმ-იანი მილების გაკეთება არსებულის რეაბილიტაცია ფაქტურად 500 მმ-იანი მილები იქნება შეცვლილი არსებული 700 მმ-იანი რომელიც დაზიანებულია იმის ასე რომ ვთქვათ ახალით ჩანაცვლება მოხდება. მშენებლობა მიმდინარეობს იმ რეაბილიტაციის, გასატენის იმ რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში, რომელიც ითვალისწინებს აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალური გასატენების საუბარია მაღალი წნევის გასატენების რეაბილიტაციაზე, იმიტომ რომ თქვენი ცდილობის გასატენები აშენებული 30-40 წლის წინ და მოიცავს კაპიტალურ